ბათუმში 2025 წლისთვის უმცირე სამი ახალი მოლის გახსნა იგეგმება. ამის შესახებ TBC კაპიტალის ბათუმის კომერციული უძრავი ქონების შესახებ მიმოხილვაშია აღნიშნული. ამჟამად ბათუმში 4 სავაჭრო ცენტრი ოპერირებს. ესენია ბათუმი მოლი, მეტრო სიტი, ბლექსი მოლი და DS მოლი. როგორც ცნობილია, 2025 წლისთვის უმცირე სამი ახალი მოლის გახსნა იგეგმება. საუბარია გრანდ მოლზე, ორბი სიტისა და ვოლთ ტრეიდ ცენტრზე. ამ უკანასკნელს ალიანს ჯგუფი აშენებს. TBC კაპიტალი აღნიშნავს, რომ ბათუმში სამი ახალი სავაჭრო ცენტრის გახსნა გასაკირავებელი კომერციული ფართის საერთო ფართობს მოლებში სამჯერ გაზრდის. აჭარა ჯგუფში შემავალი ფერმერული მეურნეობა უდაბნო ორგანულად მოყვანილ ნუშს ევროპის ბაზარზე გაყიდის. როგორც უდაბნოს დირექტორმა გოდერძი მეტრებელმა BM.GE-სთან განაცხადა, რამდენიმე წლიანი სატესტო რეჟიმის შემდეგ წელს პირველად იმოსავლის აღება მოხდება. 2021 წელთან შედარებით სეზონზე კომპანია 6-ჯერ მეტ მოსავალს ელოდება. კერძოდ უდაბნომ გასულ წელს 3 ტონამდე ნუშის გული აიღო, წელს კი საპროგნოზო მოსავლიანობა 1300 ტონამდეა. უდაბნოს საექსპორტო 1 კილოგრამი ნუშის ღირებულება 4 ევროდან 6 ევრომდე იქნება. კახეთში სამაცივრე მეურნეობა საქართველოს ოქროს ხელი ამოქმედდა. მეურნეობა 1080 კვადრატულ მეტრზე მოეწყო და 5 სამაცივრე ბოქსს აერთიანებს. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის მეურნეობას 250 ტონა პროდუქტის შენახვა შეუძლია. როგორც საქართველოს ოქროს ხელის მენეჯერი ანდრო ჯოხაძე BM.GE-სთან აღნიშნავს, სამაცივრე მეურნეობისთვის ჯამში $74,000 ინვესტიცია განხორციელდა. მისივე თქმით, ამ დროისთვის ვაშლატამას ჩაბარება და დამუშავება მიმდინარეობს. მომავალი წლიდან კი კენკროვანი კულტურების ჩაბარებასაც დაიწყებენ. მეურნეობაში 60 ადამიანია დასაქმებული. თაფლის მწარმოებელი კომპანია რუხი დედოფალი კორეაში ექსპორტის დასაწყებად მოლაპარაკებებს აწარმოებს. როგორც BMG-ს კომპანიის დამფუძნებელმა თამარ კვარაცხელიამ განუცხადა, საუბარია საკმაოდ დიდ მოცულობაზე და ეს კომპანიისთვის ყველაზე დიდი საექსპორტო შეთანხმება იქნება. მისივე თქმით, კომპანიის ძირითადი გათვლა აზიის ბაზრებია, რადგან ევროპაში თაფლი უფრო ნაკლებ საფასო სეგმენტში იყიდება. რუხი დედოფლის წლიური წარმადობა 8 ტონა თაფლია. კომპანიის საექსპორტო ბაზრებს შორის კატარი, არაბთა გაერთიანებული საემირო, ქუვეითი, ბაჰრეინი და საუდის არაბეთია. თაფლის მწარმოებელი კომპანია აგრიაპი კრემ თაფლის წარმოებას აპირებს. როგორც კომპანიის დამფუძნებელი დავით ალექსიძე აცხადებს, პროდუქტს თაფლის გადამუშავების შედეგად მიიღებენ და მისი რეალიზაცია რიტეილ სექტორში განხორციელდება. აღსანიშნია, რომ კომპანია 15-მდე ფერმერთან თანამშრომლობს, მაგრამ შეძენილ თაფლს კი 2018 წლიდან აფასოებს და როგორც წონით, ასევე 10 გრამიანი შეფუთვებით ძირითადად ჰორეკა სექტორში ყიდის. ერთი თვეა ბაზარზე ახალი სტარტაპი გამოჩნდა. გააგორე, ასე ქვია მობილურ აპლიკაციას, რომელიც ნებისმიერ მსურველ საწყისად მხოლოდ ფეხბურთის ტურნირების დაორგანიზებას, სპორტული გუნდების შექმნას და ამ ტურნირებში მონაწილეობის მიღებას თავაზობს. როგორც BMG-სთან მირიან მანჯავიძე აღნიშნავს, ამ დროისთვის აპლიკაცია მხოლოდ Android-ის მომხმარებლებისთვის არის ხელმისაწვდომი და მას უკვე 1000-მდე მომხმარებელი ჰყავს. სამომავლოდ პლატფორმას სხვადასხვა სპორტის სახეობაც დაემატება და აპლიკაცია ქვეყნის ფარგლებს გარეთაც იქნება ხელმისაწვდომი. აღსანიშნია, რომ გააგორე ჯიტას 15000 ლარიანი საგრანტო პროგრამის გამარჯვებულია. სტარტაპი, რომელიც 5 ადამიანს ასაქმებს, შემოსავლის მიღებას მსხვილი ორგანიზაციებისთვის ტურნირების დაორგანიზებითა და რეკლამების განთავსებით შეძლებს.